وكالمه بيت, დღეს საუბრობთ CIF პროგრამაში 2024 წელს შესრულებებზე. წელს იყო ყველაზე ჩლებებით ყველაზე მეტად დატვირთული წელი, განსაკუთრებით პირველი ნონე, პირველი ოლი. და გარკაცნობთ რა წრულებებია და შემდგომ უკვე კითხვა პასუხის რეჟიმში დააფაროთ თურმე რომელ მე თქვენს კითხვას ვერ გავაცი პასუხი. ესე, მაშ ასე გავაზეერება ხოლმე კრას. ეს ისი ცეფი პროგრამაში ვითა პერიცვლება. საბაროოდოთ თქვენი კითხვეები იქნება ორი ძირითადი საკשאო, მაგრამ შევეხოთ ყველა ყველა ცვლებას და მეტადლებად დავფაროთ ყველა მათგანი. პირველი ცვლება შეეხება ვინ არის დაშובული, ვინ დაიშრება გამოცდანზე. ან 3 მომთხონა უცლებლად უნდა ვაწევით ან ბაკალავრი ან მეოთხე დამთავრებელი კურსის სტუდენტი. ახლა გაიზარდა შერბილდა ეს მომთხონა, გაიზარდა და იქამდე სანამ მიიღებთ თქვენს ბაკალავრის დიპლომს და ეს არის 23 თვე. ბაკალავრის დიპლომის მიღებამდე 23 თვით ადრე უკვე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ. პირველი レველის გამოცდაზე 11 თვით ადრე, მეორე レველის გამოცდაზე და მესამეレベルის გამოცდის დაწებამდე უკვე უნდა გქონდეთ ბაკალავრის დიპლომი. თუ შესაბამისად თუ ხართ მესამე ან ოთხე კურსის სტუდენტი, ეს ბადები გაითვალისწინეთ. პრაქტიკიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ არ არის არ მოუთხობია დიპლომი, მაგალითად, ჩემთვის როდესაც ვიღებდი ჩარტარს, მაგრამ თავის დაწყება ჯობს და ჯობია რომ და წესებს გვიდგენ ცე ფინს ინსტიტუტი ამას დაგურჩიოთ. მეორე არის ხარჯებს ახება. ხარჯებს არა უშუალოდ გაზრდის ხარჯებს, გაზდის თვალსაზრისით, არამედ ადრე რეგისტრაციის პერიოდის შემცირდა. დაახლოებით არის 2 თვე ახევარი, 2 თვე. ნუ შესაბამისად ესეც ჯობს რომ იქონიოთ თუ მასში და თუ რეგისტრირდებით და გനേბავთ რეგისტრაცია მაგალითად ნოემბრის გამოცდაზე დროულად დაიჭიროთ თარიღი. ახლა მაგალითად აგვისტოს 2024 წლის აგვისტოს გამოცდაზე ადრე რეგისტრაციის პერიოდი უკვე დასრულებულია, შესაბამისად თუ ახლა დარეგისტრირდებით, გაგვთკიდოთ ამოტებით 4 თვე, შეიძლება მეტიც, მაგრამ გადაიხდით სრულ საფასურს. ნუ 1250 თაფას. ამაში არ შედის ერთჯერადი პირველადი რეგისტრაციის საფასური 650 დოლარი, რომელსაც იხდით პროგრამაში პირველად გაწეურიანების დროს. აა შემდეგი ცვლილება რაც არის, ეს არის აა გამოცდაზე ლიმიტირებული გასვლების შევადენობა. თითო გამოცდაზე ჩაჭრის უფლება გაქვთ მხოლოდ 5 ჯერ. აა აქამდე ესეთი ლიმიტი არ არსებობდა. вед витквитро цота ხუთი ჩაჭვის უფლება და თვითონ პროგრამა არ არის ასეთი დაუძლებელი ნამდვილად თავარი ლიმიტიდაც აკვთხოლმე ადამიანებს კანდიდატებს ვინც კადიენსი ეფე გამოცდაზე არის კარგად პროგრამის დაგეკოან დიდი მასალაა შეიძლება დიდ დროზე კარგად გადანაწილება და როგორც წესი თუ ვინმე ვერ ახერხებს დადოს საკმარისი გამსვლელი ქულა პრობლემა ხოლმე აქ აქ старая и хром программа в редакции ай შემდეგი თემა რომელიც ყველაზე ესე ბევრი კითხواس ვადგენს და razãos პირადად ჩემთან შემოდის ხოლმე ბევრი კითხვა რომაც გადამოწყვეტინას უკეთ და დღევანდელი ვებინარის ჩატარება არის ეგ ეგრეწოდებული focused readingი როგორც უწოდებს თავად CFA ინსტიტუტი ა და რა თქოს ეს ცალცადი გავაროთ რა არის პრერეკვიზიტ რედინგები რას ნიშნავს? რატო შეამცირა და როგორ აისახება ეს კურიკულუმზე? პრერეკვიზიტ ყოლა ცოდნას აქვს რაღაც თავისი პრერეკვიზიტ ცოდნა. მაგალითად, აა გეომეტრია და ალგებრიის შესასწავლად გჭირდება ციფრების ცოდნა, ამ შემდგომ უკვე გჭირდება ელემენტარული კალკულაციების და არითმეტიკის ცოდნა, შემდგომ უკვე ამ უმაღლესიათი მათემატიკისთვის საჭიროა აი ამ ალგებრიისა და აა geometrischna <gəlumətriyi> no, anu es qola aris prerequisit tsodna igeba ase agurabis principit ertia guri unda arsebodas romelze daishimos meori. Chesavsats uh, CFA პროგრამის თაოვის არseboda ragats isitkvat nagolis khmebi prerequisit tsodna romelis unda kondas ademias romelis tsitsqebs CFA-s programas. Magalitad ara vinar gvastsavlis CFA პროგრამის დაწესების accountings ფუღალწოლა ეწხოს. იგულისხმება რა აგრიცხვა, ვიცით? და შემდგომ უკვე ამ აგრიცხვაზე რა შედება რეპორტინგი. აა რეპორტინგის აგებასაც, რეპორტების აგებასაც CFA პროგრამა ცოტათი გვასწავლის, მაგრამ მაინც აქვს და გულისხმები და ხონდა პოლვით ის ნაგულისხმები, რომ ესიცით და გაახსენებს ამ თوضوعს. ანუ თითო თავით აა так вот баланс шита is income statement-is да cash flow-у сагаба თვითონ თავში ამის სწავლა реально ძალიან რთული ამის შეიძლება майнц практиколицა. Ано ყოველთვის არსებობს ასე ესамშენი, акамდეც არსებობდა, რომ, поდესაც выцაფте CF-и програмас, რაღაც горკული prerequisite-იც უნდა გაგვაჩნია. А, ахла ისე мохто, რომ CF-и-то თმა გადათავალამ, да ахლობი градуს ჭირდებათ კანდიდატებს გამოცდილთვის მოსამზადებლად. და თუ ა ყოველთვის აკეთებ განცხადებას რომ CFA-ის თითოეულ ლეველისტვის მოსამზადებლად საჭირო მედიანური დრო შეადგენდა 300 საათს. და აღმოჩნდა რომ ეს 300 საათი იყო გაზვიადებული. ანუ ემატება ცოდნა, ემატება მოთხოვნები, ყოველ წელიწად ყოველ წელს შედის ხოლმე მცირე-მცირე ცვლილებები CFA პროგრამაში. როგორც ეს მცირე ცვლილებები და ხშირად უმნიშვნელო, მაგრამ წელს არის დრამატული ცვლილებები. აა და ამ ცვლებების შედეგად ჯამში გაიზარდა ეს მოსამზადებელი დრო. ა გთხოვთ მაინც გაითვალისწინოთ რომ ეს არის მედიანური დრო და არანიტივს ფიქერებს სჭირდებათ თხოვნ მეტი დრო. 300 საათი არ გყოფნით არანიტივს ფიქერებს, ამიტომ თქვენ 60 საათზე მოგააკეთებთ სწორებას, არც მეერ გამიკეთებია და მეც ბევრად მეტი დრო დამჭირდა თითოეულ ლეგზე. ა ვინედანე ისე გალთვალა გადაწყვეტა რომ ზოგიერთი ტოპიკი რომელიც პირდაპირ საინვესტიციო ჩოდნას არ სწირდება ეს ერთი და მეორეც როგორც წესი იფარება ხოლმე ნორმალური უნივერსიტეტის სამუნივერსიტეტო საბაკალავრო განათლებით. აი ეს ჩოდნა ეს ინფორმაცია, ასეთი ريدინგები გაეტანა, გამოეტანა სასწავლო პროგრამიდან ამოიღო, ჩემცერებინე და უფრო მეტად ფოკუსირებული გაехаდა ეს uh, so, um, CFA კურიკულუმი იმაზეРасწირდება ფინანსური ანალიტიკოსი. ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ CFA პროგრამის სამი level-ი აკრებულია გარკვეულ virtus-ზე. მაგალითად, პირველი level-ის virtus არის ფუნდამენტი, fundamentals, ანუ საფფცლების გახსენება. მეორე level-ის virtus არის ანალიტიკა და მესამე level-ის virtus არის ორტბელის მართვა და კონდაგროვილის კონების მართვა. და აი პირველი ლეველის სწൊന്നში კურიკულუმში datoa ის, რაც რეალურად რაც საჭიროა ანალიტიკოსის ფუნდამენტისთვის, მაგრამ ის, რაც უფოს საბაზისო იყოს და პირდაპირ არ მიემართება ფინანსური ანალიტიკოსის სწონას, მაგრამ საფუძვლი რეკულის ხება რომ უნდა ვიცოდეთ, აი ეს გაიტან. ანუ მათთვის, ვისაც უნივერსიტეტში ეს განათლება მიღებული აქვს და არ გაფლობს მაგალითად სტატისტიკურ თულებს. აა, მაგალითად მიკრო და макроეკონომიკის საფუძვლებს, ამ რეპორტინგის საკითხებს, მათთვის ეს გამოდიოდა ორმაგი იმსწავლა და ეს ორმაგი მეცადინება მოაშორა. მაგრამ რამდენადაც ეს დადებითი იმხრი რო ეს ორიჯერ წაკითხვა არის ძрос მას ვისაც ეს კარგად ქონდა უნივერსიტეტში გავლილი და შესაბამისად ამაზე გამოცდაში საგამოცდო კითხვები აღარ მოვა საგამოცდო კითხვები იქნება მხოლოდ და მხოლოდ კურიკულუმით მოცემული თემების ერკველი მაგრამ აა ქართული უნივერსიტეტებიდან გამომდინარე ზოგიერთი რამ კარგად არ არ არის ჩვენი საბაკალავრო პროგრამებით დაფარული მაგალითად ისეთი სისტემატურად ხდებით ამას ხედავ ამას რომ ა სტატისტიკის ცოდნა ალბათური მათემატიკის და სტატისტიკის ცოდნა საკმარისად კარგად არ არის ხოლმე იმ ჩემული გამანდელი ბაკალავრებისთვის და შესაბამისად აი აქ იქნება ცოდნის გეპი მათთვის ვინც იყებს CFA ინსტიტუტის CFA პროგრამას და ვთქვათ საკმარისი ცოდნა შეიძლება არ ქონდეს იმისთვის რომ კარგად შევეჭილოთ კვანთების ტოპიკს CFA პროგრამის კვანთების ტოპიკს ა ანუ ისეი ცოდნა, რომელიც მოაცილა პროგრამას, CFE პროგრამას, CFE-ში ის ტიპო მომენტს დატოვა შექმნა რა ცოდებული პრერეკვიზიტ ريدინგები, რაც ჯამში კი არის 1500 კვერტი, მაგრამ პატარა ცოდნა არის. აა სამი სხვადასხვა ტოპიკის CFE პროგრამას ტოპიკებს ეძახით და ჩვენ შეგვიძლია дисциპლინები ან საგნები დაუძახოთ, ან სამი სხვადასხვა ტოპიკიდან ამოიღო გარკვეული საკითხები. ეს არის quantitative reading-იდან, ეს არის რეპორტინგიდან და ეს არის ეკონომიკიდან. ამოიღო გარკვეული reading-ები და გაიტანა თალზე საკითხავად. თქვენ რო დაიწყოთ მაგალითად რეპორტინგის კითხვა એમ prerequisite reading-ებიდან, სავარაუდობთ აღმოაჩენთ, რომ უდიდესი ნაწილი თქვენთვის ნაცნობია, ასევე ეკონომიკიდან. თუ კარგი უნივერსიტეტი გაქვთ, ისე და ესე დამთხრებული ანალოგიურად შეგვიძლია ვთქვა, რომ вот в квантებში შეიძლება qualaperi нацნობი იყოს. თუმცა ძალიან დიდი რეკომენდაცია რომ აი ამ თოპიკებს მაინც გაეცნოთ მანამ სანამ დაიწყებთ მეცადინეობას და მithumetes дафарოთ гэпები თუ გაქვთ მაგალითად кванტებში, потому რომ ეს математиკური цодна, რომელიც ძალсахა ჯაჭურია და წინაცონა გჯერდებათ მომდევნო სად მის შედასაშინებოთ. შესაბამისად, პრერეკვიზიტ ريدინგებსა და უშუალო CIF-ის კურსულუმს აქვს ძალიან დიდი overlapp-ი. მაგალითად პრერეკვიზიტ ريدინგებში გატანილია თქოც ფრეკვენსი დისტრიბუშენები რომ ოფის ხირის განაწილებები განაწილებები რომელიც აღარ გვხვდება კურიკულუმში და პირდაპირ გადავდივართ ალბათურ განაწილებებზე აა პრერეკვიზიტ ريدინგებში არის ძალიანად გადმოტანેલી დისტრიბუშენები აი სხვადასხვა ტიპის რად რადერ დისტრიბუშენები განაწილებები არსებობს ეს ნორმალური uniformi swoeto swoeto diskretollegana zilebebi student distribution da ashemdeg tomsa amaze guesoobreba ukve shemdgom levelse anu magaltad rari centraloriz gvari teoria da rogoluna moxtes hipotezis testireba es ukve shetanili ari kurikulumshi anu masalashia anu gamoizteba gamotsdaze ai aseti daqopa ari apt overlapi მაგრამ არის საკითხები, რომლებსაც აღარ მოცდა, ასე ვთქვათ, ე ფეინსტიტუტი, აღარ მოგაცდენთ თუ icit და იწევს პირდაპირ საუბარს იმაზე, რაც მნიშვნელოვანია ფინანსური ანალიტიკოსისთვის. თუ ამ დროს ჯობს რომ ჩახედოთ აუცილებლად გადახედოთ პრერიკვიზიტ ريدინგებს და თქვენ თვითონ გადაწყოთ გაქვთ თუ არა ამწოდნაში გეპი და საჭიროა თუ არა ამ გეპის შეወሰნა. თუ თქვენ ეს ყველაფერი ნასწავლი გაქვთ, გადახედოთ დარწმუნდეთ რომ კარგად გახსოვთ მე შეიძლება გადახედოთ ძალიან ცოტა დრო წაგვივითეთ, იმიტომ რომ მიხვდეთ რომ ეს ნაცნობია, გამახსენდა, გამახსენდა. ნუ შეკუმ გადახედეთ უკვე უშუალოდ მეცადინეობაზე. აა ეს იყო ძირითადად ისაკითხი فوკუსდ રીდინგები, ანუ რასაც CEFI ინსტიტუტი უწოდებს فوკუს فوკასდ રીდინგს, ეს არის რომ ან فوკასდ კოლეკულო, ეს არის რომ აა ის საკითხები, რომლებსაც თulis რომ კანდიდაт შესწავლილი უნდა კონდეს აბაკალავრო პროგრამის და სამომნი უნივერსიტეტო ცოდნის ფარგლებში მოაკლო და შეემცירה მთლიანად სამეცნიერო მასალა. მათთვის ვინც ვიცის, მაგრამ ვინც არ იცის, მათთვის დატოვა ეს პრერკვიზიტ ريدინგები და ძალიან ჰაილი რეკომენდები და არის რომ გაეცნოთ, თუ არიცით, ნისტაბოთ. ესეთი საკითხი ფოკუს ريدინგებზე. აა ახ ხომ არ გკითხავთ? კი, კი, გისმენთ. მათ დობენინა ფერალის შე აქჭაა კითხებით იცი რაზე ანუ მაგალითად ეხა 2024 წელს მაისის პირველ level-ზე რო ვარ და რეგისტრირებული და ახამდე რა მაგ შეძენილი is learning ecosystem-ის cfa საიტზე და იქ რო ყველაფერი ძველი კურსულა mônს მიხედვით არის ანუ მაგალითად ფინანსებში რო ამოღებულია თითქმის ყველაფერი და პრერეკვიზიტებში არის გადასული და მე რო ყველაფერი იმ საიტის მიხედვით გავაკეთე და უშოთ მან એક რეკორჟ შეგულიერო და ვაედითო ანუ პორეს უსასრულო მასი შე ხა ეექსლებები დარწმუნებული ხართ რომ თქვენ თ უშემთხვევაში გატანილი არ არის იმიტომ ეს უსრულებები ეხება 2024 წლის თებერვლის დამოკლებული ყველა გამოცდას წესით ხა ხო და თქვათ ამ შენ დაურჩეთ და გადამახედოთ მაგალითად რა შეიძლება თქვენს კურიკულუმში და დაარწმუნოთ რომ ძველი თ არის თუ ახალი იმიტომ რომ თუ თქვენს ეკოსისტემაში რაც წერია გამოსdatei იქნება ამის მიხედვით. და წეშით ეს უნდა იყოს უკვე ახლის მიხედვით. და თუ თქვენთვის გასაგებია ყველა ეს საკითხი და მაგალითად ეს ცოდნის GPR შეგიქნათ, ეს იგი საკმარისი იყო. აა, პარასკულის კონფენციი, ანუ ის თავები, რაც იქ ეწერა, რომ ამოღებულიაო და პრერეკვიზიტები შეერი გადატანილიაო, მე ჩემ ლერნინგ ეკოსისტემაში მეჩანს, რომ ისევ არის. რომელი თავები არის, შეგიძლიათ მითხრათ, გილოცავთ. აა კე მაგალითად აი ფინანსებზე ხო ეცარა ინვენტორის ნაწილი, ზ Long term asset-ი ფინანსები შეიძლება ზუსტად არ მახსოვს, შე ქვანთებს ხო შეგიძლიათ მითხრათ, მე თვითონ მანდ უკვე აა ქვანთებს ეს პირდაპირ არ მახსოვს, მაგრამ შეიძლება შევხედო ხო. ანუ F-RM-ზე მოკლედ ზუსტად მახსოვს, რომ ჯანბერი რაღაცა იყო თანეგავლილი მქონდა უკვე და მეერე ნახე ეგ ამოღებული რა იყადა ანუ ამოღებული ამოღებული არ ნიშნავს, რომ იქ აღარ შედის. იქ შედის უფრო advanced ცოტნა. ანუ ინვენტორი გვხვდება ნამდვილ გხდება განახლებულ კურიკულუმშიც. უბრალოდ იქ არის გატანილი, მაგალითად, უფრო დეტალურად და უფრო აა უფრო საფუძვლიდან. აა ტაკანილი არის ის კურიკულუმი, საიცსაც რჩება. დიახ, ხო, არის საიცსაც, საიცსაც რჩება. ამაში შეიძლება კი არის ახალი პარტნიორობა. მე მეკარესაც აა მეკარესაც ამავე პრინციპები, მაგრამ დღეს ასე გავაკეთეთ, დავრჩეთ მაშინ ამ შეხვედრებში. აი რა არის. მერე გასამორტო, გამიზიარეთ და გადაახდეთ და აჰა. ეს ისტორია იყოს ახლა. თუ თქვენთვის ეს ცოდნა, ანუ რასაც წავლოთ ახლა მაისისთვის, აა, გერდებს არბადებს, ესე იგი სრულად საკმარისია. ამაზე მეტი ცოდნა არ გჭირდებათ. გამოდის, რომ საკმარის პრერეკვიზი ცოდნა უკვე გქონდათ თქვენ უნივერსიტეტიდან. хо а оно я убрала ими схемешин даро да уж вот име экосистемеაში ту еха цвели и саритко чарчанели, მაგალითად цвели таვები და მე თუ магазир კონცენტრატი და сеандулеში, маრა გამოწდაზე წყა უფრო ძნელი რაღაცები მე ხوار მომივა მეთქი სხვა таვები და а расეთი ра мне окей мой что ли вот главное ребята ну я кое გადავიდით მეორე საკითხზე инфокус трейдинგები ара და огوند არის चेंजेस ინ ટોპიკულ უეითს ა თავისთავად თოპიკები ანუ дисциპლინები არ შეცვალა, არის ისე მიequivariant თოპიკი, მაგრამ შეიცვალა წონა. ეცაც ახლა მწონედ მონიშნულ შეხედოთ. იმ თოპიკებში შემცirdა რას ნიშნავს weight? ნიშნავს რა წონით მოდის გამოცდაზე. გამოცდაზე რომ გაქვთ 180 კითხვა, ამ 180 კითხვიდან ჯამში, მაგალითად, 6-დან 9%-ამდე კითხვების იქნება кванთებში. ანუ როგორც იქნება 6, იქნება თუ 9 ამ CFA-ანკე გამოძティストი გადაწყვეცს, ნუ დაახლოებით ამ ზონებში იქნება თამოვილი. სადაც მწوانეს შეედავთ ამ ტოპიკებს, ADR, Cinnatles 2023-ში. გქონდა უფრო მაღალი ზონები და ახლა შემცਿਰებულია მათ შორის кванთებში, ეკონომიკაში და აა ფაინენშিয়াল სტეიტმენტს ანალიზში, ეს არის აა აი პრერეკვიზიტების ხარჯ შემცਿਰებული ზონები, შესაძლოა მისად გამოძティストი ნაკლებად მოვა. სამაგიროთ გაეზერდა ზონები, equitys და fixed incomes. та ძალიან сторіни. тобто ну аналітикоситусь первілі, тулі первілі раціонака гакета, скоро десь 2 і є. та упром упром агалі зонит გამოიצება, гамоздазе ამ ორ topic sheet-ი თქვენი цоთა. და უშუალოდ გამოცდაზე ეს არის დაყოფილი პირველ сесіაზე მოვა პირველი 5 topic-იდან კითხები, მეორე სესიაზე მოვა დანარჩენი 5 topic-იდან კითხები. აა число слойი თითქ, მაგრამ მეც გავიმეორებ, რომ გამოცდაზე ჯამში არის 180 კითხვა. და ყოფილია ორ სესიაზე, თითო სესიაზე არის 90-90იი კითხვა და 90 კითხვისთვის გამოყოფილია 2:10 და 15 წუთი, რაც არის თითო კითხვაზე წუთი ნახევარი საშუალოდ. საშუალოდ ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ რომელიღაცა კითხვის ბევრს წრადად გადაუpassოთ და მომდენო კითხვაზე მეტი დრო დახარჯოთ. ეს არის გუიდები. მეორე მნიშვნელოვანი ცולהა, რაც არის ეს ფუნდამენტური დიდი ცולה ერთი იყოს ფოკუს ტრეიდინგები და ზოგიერი ტრეიდინგის გათანაპრერეკვიზიტებში, მეორე მნიშვნელოვანი ცולה რაც არის ეს არის ა პრაქტიკული უნარების მოდულების დამატება პროგრამაში. როგორ ასაკეთებს ეს? პრაქტიკული უნარების მოდული არის ცალკე მოდული. აი 10 ტოპიკის გარეთ. ეს არის მოდული, რომელიც მოიცავს ახსნას, მასალის ახსნას. კითხვებს და შემდგომ რაღაცა დავალებების გაკეთებას. ამასაკეთებთ დამოუკიდებლად, ამასაკეთებთ მანამ სანამ მიიღებთ გამოცდის პასუხებს და აქ არიწერება კონები. უბრალოდ უნდა დაასრულოთ, აი, უნდა აიღოთ 1-ეტი მოდული. ან შეგიძლიათ ორივე, მაგრამ 1-ეტი მაინც. ეს არის ან ფინანსური მოდელირების მოდული, ან Python-ში პროგრამირების მოდული. აიღებთ ერთ-ერთს, კონტენტს, კონი შეხედოთ, ემიესავთ, დაიივლით აი ამ მოდულს. და ასრულებთ. მეტი არაფერი. თავარია რომ გამოცდის შედეგების მიღებამდე ეს კონდეთ დასრულებული. შეგიძლიათ ეს მოდული დაასრულოთ, უბრალოდიც დარეგისტრირდებით ნებისმიერ დროს. ან შეგიძლიათ ჩაბაროთ გამოცდა და შემდგომ თავარია მანამ სანამ გამოცდის პასუხები წმიიღებს, თორემ პასუხი გამოცდის პასუხები არ მოვა. ნუ ეს არის საავცლებელი პირობა. ახლა როგორ არის ეს ორი მოდული აწყობილი? რატო ეს ორი მოდული? აა CFE ინსტიტუტმა clientID-lara CFA-ს კანდიდატების ბაზარი და CFA member-ების ზე სად არის უფრო მოთხოვნილება და როგორც წესი რა მიმართულებით მუშაობენ? გამოყორი ძირითადად მიმართულება და ეს არის უშუალოდ ფინანსები და ფინანსური ანალიტიკა და მეორე არის აა ფინანსური მოდელების შექმნა, ფინანსურ მოდელებზე მუშაობა. შესაძლოა მისათ თულ ხართ უფრო ანალიტიკაში, თქვენ უფრო დაკtildebat ან დაინტერესებული ხართ ანალიტიკით. მაშინ ფინანსური მოდელირება დაკtildebat თუ უფრო ушколот моделейების შექმნით და მ პროგრამული ნაწილი უნდა იცოდეს, მაშინ პაითონის პროგრამირების საფუძლები. ეს არის შეხედე ძალიან კარგი დამათლება პროგრამისტის, უფრო მეტად წამოსა თეორიული, ცოდნიდან პრაქტიკულისკენ. ძალიან კარგია, გაძლევთ საშუალებას, რომ ეს ისწავლოთ, უფრო მეტად შეიძლებათ უშუალოდ როგორ იგება reportები ან უშუალოდ პროგრამა როგორ უნდა დაწეროთ. აა თან გაძლევთ ფ्लेქსიბილიტეს, რომ გაიაროთ როგორც გინდათ. მაგალითად, ფინანსური მოდელირების გავლა, ალბათ, კარგი იქნება ფინანსური ანალიზის თოპიკის შემდგომ. ან ისევ და ისევ ბოლოს მას შემდეგ, რაც გამოცდას ჩააბარებთ, ეს გაჩენია დროში როგორ გაწერთ. ხოლო Python-ის პროგრამირება кванთების შემდგომ, ან кванთებიდან ერთად, ან ისევ და ისევ დასახურავთ თლიანად. გამოცდას ჩააბარებთ და ელოდებით გამოცდის პასუხს. შეფეის გაtwilios განგარიშები თვითონ მოდულს ჭირდება დახლობი 10:15 საათი. შესაბამისად ესეც დაგეგმავდია მას შორის განვცდი შემდეგაც უკვე უკვე თქვენს გემოვნებაზეა მგებული როგორ გირჩევნიათ რომ ჩასვათ თავიდან თუ შემდგომ განვცდი შემდეგ. თარი არ დაგავიწყდეთ და არ გამოქცეთ ის პერიოდი აა როდის უნდა მიიღოთ განვცდის პასუხები. აი ეს საგამორჩეთ. ის უდეს ის ისი ეს არ გამოიცდება ეს საკითხები არ მოვა განვცდაზე. და ამაში ქულები არ ეცდება. ამ როგორი შედეგი დახურავთ, ეს არიქონებს გამંદენას არაფერს. უბრალოდ უნდა დახუროთ. თქვენ შეგიძლიათ თქვა, შუა მომენტში დაიწყეთ ფინანსური მოდელირება სწავლა, შემდეგ უკვე გადაწყვეტთ, რომ Python-ი უფრო მოგწონთ, გადაერთოთ Python-ზე. ან გაიაროთ და დახუროთ ორივე. აა, ასევე კვანტებში კურიკულუმში ხშირად ნახავთ, რომ მიწერელი არის ადრე იყო მაგალითად მიწერელი კალკულატორზე როგორ უნდა მოიგზნოთ კალკულტორის კიები. ახლა პაითონის კოდებიც დაგხდებათ ზოგიერთ ამოცანაზე, იმისთვის რომ უკვე პროგრამირების საფუძლებს, ოდესაც გაივლით, ზადიყოთ ამისთვის. ასეთი ცვლილება არის ამ ნაწილში. ისევ და ისო ჩემეზრი ძალიან კარგი ცვლილებაა. ეს იყო პირველ ლეველზე აქ არ ვიცი ხართ თუ არა მეორე ლეველის კანდიდატები, მაგრამ აინც გეტყვით რომ მეორე ლეველსაც დაემატა პრაქტიკული ს킬ების მოდული, ეს არის ანალიტიკური სキლები, რაც არის გაგრძელება ფინანსური მოდელირების, ან ისე ისევ და ისევ პაითონის პროგრამირების საფუძვლები და ანუ მისთვის ვინც ცოტას გადის პირველად მეორე level-ზე და პროგრამირების საფუძვლები არ აქვს შესწავლილი, მას დასჭირდება ესეც, ამიტომ პაითონის პროგრამირების საფუძვლები, იგივე модуლი რაც იყო პირველ level-ზე, მეორე level-ზეც შეითიძლიათ გაიაროთ და ასევე პაითონი, data science და AI, ესეც მეორე ლევנס. ის ძალიან არგეი მიმართულებით მიდის ამ ხრივს F. ეს იყო მეორე მნიშვნელოვანი ცვლილება. შემდგომი რა არის კიდევ? აა, સેფ ინსტიტუტმა დაამატა თავის საკუთარი practice pack-ი. აა, თუ მაგალითად, თქვენამდე გამოცდებისთვის დამატებით მოგეგზავნები შეცენად მიმართავთ თქვათ Kaplan's ან რომელიმე სხვა პროვაიდერისგან შეიძლება დაგეყედათ. ახლა შეგიძლიათ გააკეთოთ უშუალოდ CEFI ინსტიტუტში. მათგან იყიდოთ practice pack-ი და რა შედის ამ practice pack-ში, რომელიც დამატებით ફીდარი 300 დოლარად, 6 ცალი დამატებითი mock exam, სრული mock exam. და თანაც თოვარი ეს არის უშუალოდ საგამოცდო სირტულის. ანუ გამოცდა რა სირტულისაც იქნება, ზუსტად იმ სირტულეს ეკეთხებიათ. და ნუ ამაზე CEFI ინსტიტუტსამდეაც შეუძლია პასუხისმგებლობის აღება, რომ არი იგივე სირტულე. ამასთან აქვს გამოცდის დღის სიმულაცია. თქვენი თითქოს რომ CEFA-ს გამოცდები ტარდება კომპიუტერულ ცენტრებში და ისე იგი გიგზავნიან პროგრამას, რომელსაც აყენებთ, რომელიც ძალიან გავს, არის უზოთი იგივე რაც Prometric-ის ცენტრებში დაყენებული პროგრამა და შესაბამისად familiar ხდებით როგორიტების პროგრამაში, razor იმუშავებთ იქ ადგილზე მისული. აა ასევე დამატებითი question bank-ი, რომელიც შეადგენს ათასი წალი. აი, მომისმენთ ისევ საგამოცდო სირთულის კითხვისგან და კურიკულუმის გადმოტვირთვა, რაც სტანდარტულ ეკოსისტემაში დამატებითი ფაზი ღერს, ანუ აი, აქ შეიძლება ის კურიკულუმის გადმოტვირთვა PDF ფორმატში. ეს არის დამატებით პრაქტიკულ ფეგში. კიდევ რაც ცნობა შეიძლება არის ის, რომ გაძლევენ პირველი და მეორე レველის დამთავრების შემდეგომ გაძლევენ ეკრეთობულ ციფრულ ბეიჯებს. და თիմას ნიშნავს რომ მაგალითად LinkedIn-ის აკაუნთზე შეგიძლიათ დაურთოთ და გამომოწმებადი ნებისმიერი დამქირავებლისთვის რომ თქვენ ნამდვილად გაქვთ ჩაბარებული პირველი ან მეორე level-ი. კიდევ ერთი ცნება არის ის რომ ადრე თუ წევრობას SEF ინსტიტუტის წევრობას ჭირდებოდა სულ ცოტა პირველი level-ის ჩაბარება და აი ეს 48 ფიანი სამუშაო გამოცდილების დადასტურება ახლა membership-ის ორი ტიპის ორი ხარისხი არსებობს, რეალური წევრობა და მეორე აფილირებული წევრობა და ამისთვის არ გჭირდებათ კანდიდატობაც კი, შეგიძლიათ ისე გაწევრიანდეთ. და მეღაც წტომას, თქვა, CFA ინსტიტუტის რესურსები. რა თქმა უნდა, ესეც fee-based-ია. და მხოლოდ ინგლისურთან დაკავშირებით, მე რომ თქვა, აა CFA გამოცდება ინგლისურ ენაზე კონკრეტული მითითება რომ თქვა ცეფ ინსტიტუტის დასამთავრებლა დასახურა და სტაბილუისთვის გჭირდებათ აუცილებლად B2 level-ი ასეთი მითითება ცეფ ინსტიტუც არ აქვს. აა B2 level-ი მაგალითად გულისხმობს speaking skill-ებისაც skill-ების შეaddOnes და listening-ისაც და ეს არ გჭირდებათ ცეფში გასაგებია. თავარია რომ ინგლისური itself-dependent <andBravo> კარგად რომ ეს რთული sinon tuli stuli aller ძალიან კარგი ინტერეს ფიფის კურიკულუმიც და matcher <muchos> shoezerების დაწერილი მაგრამ აი ეს რა ფორმულირებითაც არის ეს წიგნები დაწერილი ამის კარგად გაგება შეძლოთ თან Strafo წაკითხვის შეძლოთ იმდენად რომ აა გამოცდაზე დრო არ დაკარგოთ და მეთნაკლებად კომპლექსური ფინანსური სცენარები იყოს კონტექს გასაგები, ანუ ამ დააღიქვათ და სწორად გადაამუშავოთ ეს ინფორმაცია. ამისთვის საკმარის ინგლისური თუ გაქვთ, შეიძლება B1 დონე იყოს, ან შეიძლება, ვთქვათ, ნაკლები, ანუ listening-s და sauvars არავين არ გთხოთ მაღალ დონეზე. აი ეს არის ის ცვლილებები, რაც შევიდა კურიკულუმში. ახლა შეგემონებით მოისმენთ თქვენს კითხვებს. აა ნინო, გამოციდან რამდენ ხანში მომდის პასუხები აი ამ მოდულისchitz რო ვიცოდე თქო, რომ ჩაბარების მერე რამდენ ხანში დაუცილებოდ გავიარათ. 6-7 კვირა. 6 კვირაზე 6 კვირა აიღეთ, 6 კვირაზე აიღეთ სწორად. აჰა, მადლობა. კიბეთ. კიბეთ. კონფირმ კონტრაქტ მომწამ ბოდულების ხანგრძლივობა 10:15 საათით გვითხოვთ დაახლოებით. დაახლოებით 10:15 საათი გჭირდებათ CF-ის გაtwilioც. შეიძლება უფრო მალე დახუროთ ან შეიძლება მეტი დრო დაგჭირდეთ. თქવારે გააკეთოთ ის დავალებები, რასაც მოგცემთ და გაიყვანოთ ბოლოსში. ასე ნება მივცე. ისмет კიდე ნიჟი რაღა ქიშეკნეს როდის აპირებთ? რისიქნა subcutrad? აა ჯგუფის, ანუ სასტავლო ჯგუფის. აჰა, ახლა დაწებებული გვაქვს უკვე ცადინეობა აგვისტოსთვის. ჯგუფი მალე შევისოს, იმათლე გითხრათ, ამიტომ აქედან გამომდინარე თუ გინდათ თებერვლისთვის ვაპირებთ დაწებას 2025 წლის თებერვლისთვის, რასაც გამოცხადებთ, სადღაც აპრილ-მაისში და აა წინასწარ შეგიძლიათ შეგირჩიოთ ჩაი რეგისტრაციო ფორმაში ავსოთ და დააფიქსიროთ რომ გინდათ, რომ აა ფიქრობ ეს თემა შეიძლება, იმიტომ რომ დიდი subscribe, subscription-ი ჩანს და დაიჯეროთ თადარიგი, იმიტომ რომ წელსაც დამჭერამდე ადამიანები, ვისაც ხონდა სურვილი და ვერ ჩავსვი ჯგუფში. ჯგუფის შემოདგლება 15-16-კაცით მაგ შემოსაზღურველი იმისთვის რომ ეფექტური იყოს, ანუ ჯგუფის რაოდენობას ვერ გავზრდი. და მე თვითონ ვიყура ფიზიკურად არ მაქვს იმ ძრო რომ ერთზე მეტი დავიყვანო ერთჯერზე, ჯგუფზე მეტი და წელიწადში ორთალზე მეტი ну я, если к нему целый-цатьi ორჯერ. а, тито курсი გაგრძელდება უშუალოდ ლექციები 6 თვე და плюс ревиზიიის შეხვედრები და симуляციური გამოცდა, ну, с адгат 6 თვე ნახევარი თიანად. აი, დлота. Да, а, оно есть кითხвам აქვს კიდევ, а, ჩაბარების მაჩვენებელი საკეთის 50% უნდა მოხდეთ, ხო? თუ регулярი ე сифейс გამოצდის ჩაბარების მაჩვენებელი არისა ესეთი რაღაც. സിფის არა აბზუსტი გამსვლელი ຄულა. დაახლოებით 70-75% სწორパスოხზე უნდა აიღოთ სწორება. აი 80% თუ გაქვთ ხოლმე სტაბილურად სწორი პასუხი, ანუ კითხვის 80% სტაბილურად სწორად უპასუხოთ, შეგიძლიათ ეს თამამად წარצულებული იყოთ, რომ გამოცდაზე ნამდვილად გადალახოთ. თუმცა შეიძლება 70, 70 no აა ზოგ შემთხვევაში 65-68%-იც იყო საკმარისი. ნაკლები არა, ნაკლები ცოტა არის ნამდვილად. აა თითოეი ფ ამბობს ასეც რამეს რომ ვინაი და გამოწდის სირთულე ყოველწილის გასხოვებელი და აა წინასწარ არ არის ისა ესე ვთქვა მომდევნო გამოწდა რამდენად უფრო რთული ან უფრო მარტივია, ამიტომ ამას განსაზღვრავს ხოლმე მას შემდგომ რა შემოწმებს გამოწების შედეგებს. нахов საერთო შედეგებს და აქედან გამომდინარე მიიღებს გადაწყვეტილება სად დააწესოს გამსვლელი ზღარი. ა და ეს არის ხოლმე პირველ level-ზე წლების განმავლობაში იყო ეს 40-დან 43-45%-ამდეც კი ა ბოლოს პანდემიის პერიოდში ეს ძალიან შემცირდა 33%-ამდე ჩამოვიდა თო სწორად მახსოვს. შემდგომ ისევ გაიზარდა, მაგრამ ძალდონემდე არასულა. ну ну конкуренция дидия та дарики უნდა დაიჭირო და სადღაც სწორი პასუხები 75-80% ნამდვილად გეყოფათ ზვარის გადასალახათ აა და კიდე ერთი კითხვა მაქვს ანუ გამოצდიდან ამ მოდენო გამოצთანდი ანუ საკითხები რადიკალურად არ იცვლება? არა, რადიკალურად არ იცვლება. ეს 2024 წელი არის პირველი წელი, როცა მნიშვნელოვანი ცლებები შევიდა ა თქვენ გulismot მაგალითად გამოწდავის აი მაგალითად დავხეთა ბერის გამოწდაზე ვერ მოვასწარი 2025-ის თემების გამოწდანდები ვერ მოვასწარი მოწადება და შემდეგ გამოწდაზე გავედი კი ბატონო 25 წლის დაბალვაში კურიკულუმი და საკეთებელი აბსოლუტურად იგივე წლიდან წლამდე ის იცლება ხოლმე აჰა 24-დან 25-ს შეიძლება, 25-დან 26-ს შეიძლება. თუმცა ეს ცვლილებები აი მაგალითად წელს როგორა ისახა პროგრამაში ცვლილებები. აა ზოგიერთი, ну, ახლა გარდა იმ საკითხისა, რაც აღხსენეთ, რომ ზოგი რამ პრერეკვიზიტობად გავიდემ, ბევრი საკითხი თვითობრივად ახალი არ დამატებია. მოხდა ბევრი ريدინგის გადაწერა, სხვანაირად აწერა. აა გადალაგება საკითხების აა ასევე შემცირესო ზოგიერთ თოპიკი აა quasiprosodot patar patarა ნაცილებად მაგალითად ადრე თუ იყო დიდი ريدინგები და checkIfes უფრო პატარა ريدინგება და ეს განსაკუთრებით შეეტყო აა equity-ის equity-ის არ ბოდიშს fixed incomes fixed income-ში არის ძალიან ბევრი პატარპატარა თოპიკი ეს ტი ცილემცირო თოპიკები უფრო ბევრი ნუ თითო ჯერზე რო რაღაც ერთი 4-5%-ზე უნდა ისწავლოთ თითოეული რაშია ესეთი პატარა ريدინგები დაყოს. თუმცა თვითობრივი ცვლილება ახლა ფინანსების ირგული რაც არსებობს ძირითადად თვითონ ძირითაदितი შეძონა ფუნდამენტურად ახლოს ბუნებრივი ვერ მოიგონებინ. ამიტომაც ერთ წელს თუ გაქვთ ნასწავლი და იმ წელს ვერ მოასტარეთ გასვლა ამ აა სხვა ვიღაცამ ვერ მოახერხა თქო ჩაბარება და ხელახლა უნდა გაიძეს მომდევნო წელს, იმდენად დიდი ცვლილება პროგრამაში არ იქნება, რომ მას გაუჭirdეს დაצלევა. oglucose-ის გადახედვა და ნუ ახალი રીდინგების გაცნობა მოუწევს იმისთვის, რომ ნახოს გამოცდაზე რა ზე უფრო იქნება აქცენტი გამახვილებული. მადლობა. ყველაფერს. ისმენთ? ნუ, მე რამე ისეთ შევაცხადო რმოკენტი გამეორებასთან დაკავშირებით. ანუ best practice алкоркауме рата дохლებით а шენязვით ра нутаებზე არეგდა მოკეთებული მაგრამ არა გორიმეცად ნე ალბათ მაგრამ нута дохლებით ра ва შეიძლება იყოს магистерის საკმარის ა გამორების best practices ტიები, а, reci მე ჩემსაკუთრეს გაგიზიარებთ რა მქონდა პირველში მე ვაკეთებდი ჩემსაკუთარ ნოუტებს და რაში მეხმარებოდა ეს ნოუტები ყოველთვის ਬოლოს ა ნოუტები არ არის უბრალოდ შემოგლობულად წერა. როდესაც ნოუტებს აკეთებ, რაღაც ძონის სტრუქტურირება ხდება ეს ერთი. მეორე, გადასამეორებლად არის ძალიან მოსახერხებელი. აა, ჩემთვის გასაგები ენით და მოკლედ ნაწერი ნოუტები თვალის გადავლელებათ შეგكمშ უკვე საკმარისია არის, რომ სრულად აგვიდგინო ის, რაც თელთავში ეწა. აა და ნუ I am შემდგომ უკვე გამეორებას, გამეორებას ვახდენდი რამდენჯერმე და ზოგადადაც ეს არის საკეთო პრაქტიკა, რომ რამდენჯერმე გადაიმეოროთ, მაგალითად თავი დავასრულოთ გადავხედე, ტოპიკი დავასრულოთ, ძალიან თელტოპის რამდენად მოახერხე, თუნდაც თვალი გადამოვਲੇ აა და ბოლოსთვის დავიტოვებ თქო, ერთი თვე ან ორი კვირა მაინც ისე ყველაფერს გადავხედე, რამდენადაც შემიძლია, შეიძლება ეს იყოს სეკრეტ საუსით, ანუ უფრო მოკლე მასალით გადავხედე, შეიძლება მომხოლოდ შემს კონსპექტებს, სასურველია იმასალასაც წავიკითხე. а, მაგრამ ასე ორი კვირიდან ერთ წომდე მაინც რომ მქონდეს როგორც გადასამეორებლად, ასევე ტესტების საგეთებლად. Ну, на самом-то, вы ухерхებთ, что самсахуში ამ პერიოდის შემოიძოთ, შუბულება და ის იყოს ძალიან ფოკუსირებული გადახედოზე და გადამეორებაზე. საკუთესო. Ну, ребята, мэтлога. Напис. Иду, и троби. არ გაგვთო კითხობის. თუ კითხობები არ გაქვთ, მაშინ დღეს დავასრულოთ ამ ვიდეოს ამტვერთ YouTube-ზე და შეგიძლიათ მოგვიანებით იქაც ნახოთ. ან კითხობი თუ გექნებათ, ისე მომწეროთ. ყოლთ ის ღია ვარ და მზად ვარ კითხვებს. მადლობა. მადლობა ძალიან დიდი ნახვებისთვის. მადლობა ინტერესისთვის. მადლობა.